ჩემი გასმი სითი ექსპრესმა გადაწყვიტა რომ გააკეთა საქველმოქმედო აქცია ეხმარები წავკისის დედათა და ბავშვთა თავშესაფარს არის წიგნების გამოფენა გაყიდვა ასევე ხელნაკეთი ნივთების გამოფენა გაყიდვა და არის ძალიან მაგარი კონცერტი და გელოდებით ყველას გამოვა ეს და მოყვევაზე მაგარი იმიტომ რომ მე და შენია იცოდე ამაღა მაგრაცა გეხუტები იმიტომ რომ ახალი ძელია სითი ექსპრესის წარმომადგენელმა გთხოვა რომ დაგვეკრა და ამიტომ ვარი არ უთხარით მითუმეტეს საქველმოქმედოს აღამოვარი და ვეხმარები წავკისის ბავშვთა სახლს და ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია რომ ბავშვებს დავეხმაროთ რითიც შეგვიძლია. მე ვფიქრობ რომ კარგი იქნება რომ ესეთი კონცერტები კიდე მრავლად ვიხილოთ თბილისის ქუჩებში და გელოდებით ყველას მოგზანდით. შასასმელად მიდიხარ ჩარი რამა ჩარჰე ჩარჰე პატარა უფთოში დიხარ არ გეკონოს გალისთვის მიდიხარ ჩარი რამა ჩარჰე ჩარჰე პატარა უფთოში დიხარ კეთი ჩიტო ახლა მაინც გითხავ ისიხარ გალიაში მიდიხარ ჩიტო ახლა მაინც გითხავ ისიხარ I'm here to